სამწუხაროდ ლარს დედა აღარ ჰყავს. მას ასე მოექცნენ. მერე ასეც მოექცნენ. და ასეც მოექცნენ ლარის დედას. რამ გამოიწვია ეს ყოველი? პირველ რიგში იმან, რომ დოლარი მთელ მსოფლიოში მყარდება. ისეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ ამერიკა ამზადებს თავის მთავარ იარაღს სხვა ქვეყნის ვალუტების შემოსვლისათვის. შემოვიტანეთ ფლუგენგეგე ხოლენი. მოიცა არა. მეორე მიზეზი ის არის, რომ მეზობელ ქვეყნებში გამძვინვარებული სავალუტო კრიზისია. Ой, мама, сиче катарбу, месиштеремге. Тише, товарищи. მესამე მიზეზი ჩვენი ხელისუფლების დიდი ხარჯები, დიდი ჯიბე გახლავთ. მიყვარს ხმა და მიყვარს ჩამა. და რაც ყველაზე მთავარია, ლარს რომ დედა არ ახავს, იმის ბრალია, რომ ჩვენი ეკონომიკა დოლარიზებულია. დოლარიზებულია იმიტომ, რომ ბანკები მხოლოდ დოლარში აძლევენ სესხებს მოქალაქეებს. ბანკები კი დოლარში იმიტომ აძლევენ სესხებს მოქალაქეებს, რომ ასე აწყობთ. თქვენ საქმის არ სწორად ჩაწვდით მძახალო. აი მაგალითად ავიღოთ საშუალო სტანდარტული ქართული ბანკის უფროსი. მაგალითად ხაზარაძე. კარგი კაცია, აქვს შლაპა. დაჯირითობს ცხენებით. და ეწევა ქველმოქმედებას. Минуточку. Будь добры, помедленнее. Я записываю. მისი ბანკი ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ბანკი საქართველოში დოლარში გასცემს სესხებს და ცოტამ თუ იცის, რომ აი ეს კარგი შლაპა რომ ახურავს მამუკას თავზე, იმით აქვს ნაყიდი, რომ აი ძია ბესოს სახლი რო ქონდა იპოთეკით დატვირთა მის ბანკში, შემდეგ დოლარის სესხი აიღო, ვერ გადაიხადა და ბანკმა წაიღო ეს სახლი და ხაზარაძემაც იყიდა შლაპა. ცხენი, რომელსაც ისulis, ბესოს ძმა იყო, ბიზნეს აკეთებდა, სესხი ქონდა ასევე დოლარში მის ბანკში და ვერ გადაიხადა და ცხენი ქონდა ჩადებული და იმ ცხენზე ჯირითობს ახლა მამუკა. აი ქველმოქმედება, რომელსაც ის ეწევა, მაგის ბანკს ლევად, ვითომ მაგისი რო არ არის, ისე როა გახსნილი წურბელური მევახშეები და ლომბარდელების კანტორები, აი იქიდან ამოღებული ფულის 18%-ია, არა. 19%-ია. ღმერთმა დასწავლოს ეს სკლეროზი. აი ასეთ ბანკირებს, ასეთ ადამიანებს აწყობთ ლარის დაჩმორება. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს შევწყვიტოთ და ჩვენ არ ჩმორდებოდეთ ლარივით. პირველ რიგში ბანკებს უნდა აუგზავნოთ დოლარში სესხის გაცემა. მეორე რიგში დეველოპერებს უნდა ვაიძულოთ, რომ თავიანთი ბინის ფასები სტროგად ლარებში თქვან. და მესამე, სასწრაფოდ უნდა მოახდინოთ ლეგალიზება მოსაწევის, პროსტიტუციის და უნდა ვიყვიროთ თელ სოფლიოში, რომ ხალხო პროსტიტუტზე და მოსაწევზე 25%-იანი სკიდკა გვაქვს და ჩქარა მოიტანეთ დოლარები, რომ ამ ყველაფრით ისარგებლოთო. ხუმრობს? ამ ყველაფერს მთავრობა აკეთებს, თან სწრაფად დაიწყო ამის კეთება, მაგრამ მაინც არ მაწუხებს რაღაცა ეჭვი, მინა ჭირზავით სმუტნია სამნიენია, რომ არ იმუშავებს ეს ყველაფერი. კიდე არის ერთი მეთოდი. მთავრობა ხო არ შევცვალოთ, ა? თუმცა ამაზე ჯერ ადრეა, ეხლა არ დავამტკიცეთ. კარგით, ნახოთ, ჯერ ესენი ვიკმაროთ და აი მეოთხე მეთოდზეც ვიფიქროთ, ა? სავსებით შესაძლებელია. თქვენ უყურებთ რენტგენს ლარის კურსზე, ნახოთ, იქნება თუ არა შემდეგი გაცემა უფრო ამაზე სევდიანი.